çıkardım, çay tövbe çaldım. Kalos Juarez'i şedegi iqo mexuti adgili da gundi cels mentalurat visaubret matchis tvelobisas gvekneba chven am qualaferze saubri sasholeba aki pirveli zalien realuri saxifato momenti da qocha khtelavelta mekari ak chvili ais taobats vaxsenot romlebits agar arian martale sakartveloshi agar tamashober magram მოკლედის იქნება მართლაც ვფიქრობ ბოლო აკორდი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აკორდი მიმდინარე სეზონის სახიფათო იერში დარტყმა და აქ უკვე საბურთალოს მეკარები დანამდვილებით სიონის ხრიდანაც ნახოთ როგორ იქნება როგორ განვითარდება შორეული დარტყმა თანდილაშვილმა იქ არ გარისკა და მოიგერია აი თამაშეს თელაველმა ფეხბურთელებმა კარის მისაბართი დარტყმა და ახლო მანძილიდან ტაბატაძე დაეწევა ბურს დაეწია ბაჩიაშვილი მისცინ ტაბატაძე ასი საჯარიმოში დარტყმა და მეკარე თამაშობს ძალიან კარგად ამ ეპიზოდში შვენიერი შეტევა სხვა მატჩებში ჯერჯერობით ანგარიში არც სხვაგან არ არის შეცვლილი აქ კიდევ ერთ ჩაწოდება და ეს საფრთხე არ არის გვექნება ამ ხრივ და ვისაუბრებთ კიდევაც რა თქმა უნდა ამასობაში კი თელავი კვლავ ბურთით ჩაწოდება ბურთი ვის მივიდა ბურთი თელაველებს აქვს შეიძლება განწევება სიტუაციაში შეიძლება დარტყმა და რა შანსი იყო ეხა ამასობაში 74 წუთია თელაველები კარგი ერიში ყაველაშვილი დარტყა და ქურდაძე კარგად თამაშობს ჩლაძე კარგი პასი და კარგი შეტევა ნახოთ როგორ დასრულდება გადაცემა და საკუთარ კარში ჩაიჭრა გოლი თელაველები დაწინაურდნენ ეს ავტოგოლია 75 წუთი ჯგერენაია ავტოგოლის ავტორი სამწუხაროა რა თქმა უნდა მაგრამ ნუ ფაქტი ახლა ესეც ფეხბურთის ნაწილი აი ხე ჯიქიას პასი და ჯგერენაია ცდილობდა რა თქმა უნდა აქ ბურთის ჩაჭრას მაგრამ არ გამოვიდა და საკუთარ სხვა შორის მეორე ავტოგოლი გაიტანა მიმდინარე სეზონში ამ ფეხბურთელმა მან გორის დილასთან შეხვედრაშიც საკუთარ კარში ჩაჭრა ბურთი ცვლილებები გიგაშვილი და პარკინაშვილი ემზადებიან თელაველთა რიგებში ხდება ბოლო ცვლილებები მესამე ნომრით გიგაშვილი 29 ნომრით პარკინაშვილი შემოდის სიონი აი ეს ამ წვილებს მივიღებ პლეიოფში არ არის აქ თამაშგარე მდგომარეობა ყაველაშვილი კარგი გადაცემა უნდა მეთქვა მაგრამ არ იყო ეს გადაცემა კარგი ყაველაშვილი ნელა ყველაფერზე ამასობაში აქ ჯარიმა არის და ეს იმას ნიშნავს რომ შეხვედრა დასრულდა თელაველებმა მიზანს მიაღწიეს ბოლო შეხვედრაში მოიგეს ისე რომ არავის აღარ იყვნენ დამოკიდებულნი ულოცავ ამ გუნდს